მოვაგიდრუებთ თქვათ ორიოდე სიტყვა ჩვენი სიუჟეტის შესახებ და გეტყვით რომ საქართველოს ლოტარია აგრძელებს ტრადიციულად ქველმოქმედებას და ამჯერად საქველმოქმედო ფონდ იმედის ხელთან ერთად მოწყობილ ღონისძიებაზე რამდენიმე ადამიანს დაეხმარა. სწორედ ამას ეხება ჩვენი სიუჟეტიც ნახოთ. საქველმოქმედო ფონდ იმედის ხელი უკვე წელიწადზე მეტია, რაც სხვადასხვა სახის ღონისძიებებით ცდილობს დაავადებულ ახალგაზრდების დახმარებას. დიდი მადლობა იმედის ხელს იმისთვის, რომ აკეთებს კარგ საქმეს. საქართველოს ლოტარია მუდმივად ჩართულია მსგავს ღონისძიებებში და რა თქმა უნდა, ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ ჩვენს კეთილ საქმეს და ყოველს მოვუწოდებ იმას, რომ თუ კი რამე შეგვიძლია დავახმაროთ. საქართველოს ლოტარია მუდმივად მონაწილეობას იღებს მსგავს ღონისძიებებში და ქველმოქმედება ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. შესაბამისად, ჩვენ გადავწყვეტეთ 5 ბენეფიციარის დახმარება, მათ გადაეცათ ფულადი თანხა და რაც თავარია, საქართველოს ლოტარია მათ გამოჯანმრთელებას უსურვებს და დიდხანს სიცოცხლეს უსურვებს. მოხარული ვარ, რომ ტარდება ესეთი ღონისძიებები საქართველოში, ამისათვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქველმოქმედო ფონდს იმედის ხელი, რომლის ორგანიზებითაც გაიმართა დღევანდელი საღამო და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამაში საქართველოს ლოტარიის კომპანიას. ლოტარია უსურვებს ჯანმრთელობას და წარმატებებს ამბავს და რა თქმა უნდა, ფონდს ძალიან დიდ ხნიან არსებობას და ბევრ კეთილ საქმის გაკეთებას.